ხელისუფლება. ქვეყანა გვარის, გვარების, თემის, თემთა წარმომადგენელთა მიერ უნდა იმართებოდეს. სავალდებულოდ და თავის შეწირვად უნდა აღიქმებოდეს სამშობლოსათვის. ისევე როგორც ომში წასვლა და თავის გაწირვა წესით სავალდებულო ვადის ამოწურვის შემდგომ. მათი განსჯისას მაძღარნი მსუბუქ სასჯელს დაადებენ, მშიერნი მძიმეს. ამ წესით პირველ რჩეულს შესაძლოა თოქზე ჩამოკიდებაც მოუწიოთ. წინათა ხარჯზე მოხდება ყოველი მომდევნო ხელისუფლებაში მყოფთა სასჯელის თანდათანობრივად შემსუბუქება. წინსვლას უკეთესობისკენ ხელისუფლებაში მყოფნიც ეცდებიან და მათზე დამოკიდებული მოსახლეობაც. კომბლე ძნელაძე 28 06 20.